კარგი, მე ვკითხავთ ასევე ირაკლი ყობახიძის განცხადებასთან დაკავშირებით, თუ გაეცანით დაჯილდოვება არისო, ესე თქვა ირაკლი ყობახიძემ რეალურად არაფერი პრობლემა არ არისო ამერიკის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაში. როგორ შეაფასებთ ეგრეთ წოდებული პრემიერის აი ამ პოზიციას? პრემიერის ბოლოდროინდელ გამოსვლებს მხოლოდ კომიკურად თუ შევაფასებ, ანუ ჩემი ინფორმაციით, მალე ყობახიძეს დაჯილდოვდება ასეთი ქსელისთვის და დანარჩენი ველოდებით რომ ისიც სანქცირებული იქნება, მასაც როგორც ივანიშვილს დაუწესებენ. აუცილებლად გადაეცემათ ჯილდო, შეიძლება ვიცე-პრემიერიც კი გახდეს. მალე ესეც უკვე მალე მოხდება. კარგი და ასევე მე მინდა გკითხოთ თვითონ ამ სანქციებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი არის რის გამო დაასანქცირეს ხომ პირდაპირ ძირის გამოთხრა დემოკრატიის და რუსეთთან კავშირები ეს რამდენად არის მტკივნეული და ყველაზე ცუდი სცენარი რაზეც ივანიშვილი ფიქრობს. ეს იგივე სანქციების სიას ასევე ქვია რომ რუსეთის ასე ვთქვათ მოქმედებების ხელშეწყობისთვის, ანუ დემოკრატიის ძირის გამოთხრა და ასე შემდეგ ადამიანის უფლებები და ბევრი მრავალი ასე ვთქვათ მძიმე განაცხადი წერია იმ მიზეზებში, რა მიზეზსაც დაასანქცირეს ივანიშვილი. ჩვენთვის ეს არ არის სიახლე, არც ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, არც ტრამპის ადმინისტრაციისთვის და შესაბამისად ყველაფერი ნათელია უკვე, ხო? ვინ რას ფიქრობს და ვინ ვისი პარტნიორია. ამერიკა და ევროპას დღეს დგას ხალხის გვერდით. ანუ ამაში ერთიანია საქართველოს მოსახლეობა და ცივილიზებული სამყარო. ჩვენ ხშირად მოგვისმენია ივანიშვილის მისამართით გაფრთხილებები პარტნიორებისგანაც, მოგვისმენია სხვებისგანაც, თქვენგანაც. ანუ რეალურად ივანიშვილმა მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო ქვეყნის რეპუტაცია, რა გამოდის, რა გაუკეთა ქვეყანას ივანიშვილმა, იმიტომ რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქვეყანაში ყავს ხელისუფლება, რომელიც არის დასანქცირებული შტატების მიხედვით. ივანიშვილმა ალბათ მოხსნა მსოფლიო რეკორდი იმაში, თუ როგორ შეიძლება მოკლე დროში დაანგრიო ქვეყნის საგარეო ურთიერთობები. და თავისი პირადი, ასე ვთქვათ, პერსონალური კაპიტალი, რომელიც ივანიშვილს მოგწონს თუ არ მოგწონს, საკმაოდ დიდი ქონდა, ხო? პირდაპირ დაანგრია თავის ლეგენდები, თავის ყველაფერი ტყუილები, რაც აღჭერა მთელი ცხოვრების განმავლობაში, აი ეს ერთ წელიწადში ნაგავში გადააგდო. ჩვენ დასაწყისშიც თქვით, რომ თქვენ ყველაზე კარგად იცნობთ ივანიშვილს და იცით სავარაუდოდ მისი ნაბიჯები როგორ შეიძლება იმოქმედოს. რას ფიქრობთ აი ახლა რა ვითარებაში არის და მაშველი მისთვის ვინ შეიძლება ან რა შეიძლება იყოს? მაშველი მისთვის იქნება არჩევნები. ანუ ეს არის ერთადერთი გზა, რითიც შეიძლება დეესკალაცია რომ მოხდეს. რომ ეს უამრავი ადამიანი, რომელიც ყოველდღე გამოდის უკვე ერთი თვის განმავლობაში, მიიღოს ანუ რეალობა და დაინახოს ეს ხალხი, გაიგოს ხალხის ხმა და გააკეთოს ის, რასაც ნებისმიერი პასუხისგებლიანი მთავრობა გააკეთებდა. რაც სხვათა შორის გააკეთა სააკაშვილმა 7 ნოემბრის მერე. როგორც არ უნდა არ მოგწონდეს სააკაშვილი. და ბატონ გიორგი, ამ ხალხის დამსახურებაზეც გკითხავთ, აი აქციებზე, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად გვესმოდა თვეების განმავლობაში, რომ ივანიშვილის სანქცირება იყო მოახლოვებული, თუმცა ვხედავდით სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირებს დასანქცირებულს. დაჩქა რა აი ამ აქციებმა, სისხლის ღურამ, ცემამ, უკანონო დაკავებებმა, არჩევნების გაყალბებამ ივანიშვილის სანქცირება რეალურად. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დააჩქარა ხალხმა და რა თქმა უნდა დააჩქარა თქვენმა დაუღალავმა შრომამ. რაც თქვენს გარეშე არ მოხდებოდა. ჟურნალისტებს გულისხმობ, მართლა გმირები ხართ, რამდენს უძლებთ და რამდენს აკეთებთ საქართველოსთვის.